დღეს ნატო ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელმა ქვემო ქართლში ახალგაზრდებთან მორიგი საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა გამართა ნატო ევროკავშირისა და ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებზე. შეხვედრა დისკუსიის ფორმატში წარიმართა. მარიკა ლიპარტელიანის თქმით, საინფორმაციო კამპანიები მომავალშიც გაგრძელდება. შეხვედრა მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ვაგრძელებთ შეხვედრას მარნეულელ ახალგაზრდებთან. ეს არის რიგით მესამე შეხვედრა უკვე მარნეულში, რომელიც ჩატარდება ახალგაზრდულ ცენტრთან ერთად, ასევე დემოკრატიული ჩართულობის მხარდაჭერით. მინდა აღნიშნო, რომ ამ შეხვედრების მნიშვნელობა არის ყველასათვის გასაგები და მისაღები. ჩვენ საუბრობთ საქართველოს ინტეგრაციაზე ევროსტრუქტურებში და ასევე ჩრდილოატლანტიკურ სტრუქტურებში, ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ და მე ძალიან მახარებს, რომ ახალგაზრდები ძალიან ბევრ კითხვას სვამენ. მათ აქვთ ძირითადად ის ინფორმაცია პრინციპში, რაც გავრცელებული არის. ეს ტრენინგი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ხალხმა იცოდეს, რა არის ევროკავშირი. მოსახლეობას ამ საკითხებზე რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა ჰქონდეთ და მათ ჩამოუყალიბდეთ სწორი ხედვა. მსგავსი ტიპის ტრენინგები აუცილებელია ახალგაზრდებისთვისაც, იმიტომ რომ მათ მომავალში სწორი არჩევანი გააკეთონ. ქვეყანა ძლიერი იმ შემთხვევაშია, როცა ინფორმირებულობის დონე მაღალია. საერთო ჯამში შეხვედრა საინტერესო გამოვიდა.